მოგესალმებით შემოძიოთ მოყოლელობა. დღეს მე თქვენს წარმოგიდგენთ Counters გიორგისთან ერთად. მიესალმე გიორგი მოყოლებლო. დავიწყოთ მახრო? ჩვენ თამაშობთ ერთ-ერთ სერვერზე, რომელსაც ქვია ზუგდიცკი. და ამ სერვერს იბი მიწიებული იქნება ვიდეოს ქვეშ. უნდა მოკლა. ნელა გავეცნოთ ერთმანეთს. Ești ჩვენი პირველი ვიდეო. Da, ბიჭებო, მომისმინეთ, თუ რა თქმა უნდა ჩვენ თან ერთად თამაში მოგინდება, აუცილებლად მიუთითებ ჩვენ Facebook-ებს, Skype-ებს და დაგვირეკეთ და ვითამაშოთ ერთად და გავართოთ მაგრად. Махро, ეგრე ადვილად და ნუ გონია ჩემი დამარცხება. დავიწყოთ? დავიწყოთ. დავიწყოთ. 2-0, სადამე ვითამაშოთ? მოდი 3-მდე ვითამაშოთ. ვითამაშოთ. Wah! Nandeni a gata sicoțcle. Vai me, ce ta conda sicoțcle dar cenili. We know, we know. Erti tuia da trupi igaui. Ჩვენ კიდევ გადავიღებთ სხვადასხვა თამაშის ვიდეოებს, მაგალითად როგორიცაა კრიმინალ რასია. GTA კრიმინალ რასია. Და კიდე ვითამაშებთ ჩვენ მეგობართან ერთად. Missy YouTube-ის. ვაიმე! ასეთ იქნება მიტერილი. Და რა თქმა უნდა, მის ვიდეოებსაც უნდა გაეცნოთ. ასევ თუ მეგეწონებათ და ლაიქეთ და subscribe-ით და ჩვენ შემოგთავაზებთ ხოლმე ახალ-ახალ ხელჩხელ ვიდეოებს. Ну, იქ არის ზოგი უაზრო კომენტარები დაწერილი ჩვენ მეგობართან, მაგრამ მაგას ყურადღება არ მიაქციოთ, ტყუილია ყველაფერი. ეს ცოტა განსხვავებული სერვერია. 500 კილზე თქვენ გექნებათ ადმინი. შეზღუდული ადმინი არის, ასე ვთქვათ. მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ იყიდოთ ადმინი, ანუ გახდეთ დონატერი, აგრეთვე Skype-ის ქვემოთ მივუთითებთ თავარი ადმინი Skype-ს. Skype-ს კი ვიდეოს ქვემოთ. და რა თქმა უნდა, ასევე თუ გინდათ თავარი ადმინობა, შეგიძლიათ შეიძინოთ სამლარად, მხოლოდ და მხოლოდ. ხო, მახლა 15 რესტარდება ყოველ 30 რიცხვში. აუ, სად მიკემპერე? და ჩვენი ვალენა გაგორთა. აუ, ძალიან ცუდად გილას მიკემპერ. მოდი დანას გეთამაშები. დაი, მოდი. უნდა გაგანადგურო. თან X1-ის პონდი მაგ და ვისაც ეს კაუნტერ ნებავს, დაგვაკავშირეთ და ჩაგაწერინეთ აუცილებლად. ვაიმე, ჰაესი ამწია. კაი, გადა კაკაძე, გადა. მოდი ჰაგედა. მოდი ჰა. ვიცი კოტიო? მოდე. მოდი, მოდი მე შეყვე. სამხა. მოდი, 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 მოდი. ვაიმე, ვერ დავაკელი. მე შეყვე. პიუ. გასმა დამჩამეთ. მორი. სიო, სიო, მორჭა. მოდი ავე პეტური მოვაწყოთ. კაი, კაი, რა პრობლემა. დადექი შენ გაგიშვებ, რა თქმა უნდა. და დადექი იმ ადგილას, სანამ თავს გაგასხმევინებ ჩემი ამავე პეტს. ტყმინი უნდა გაგასხმევი, გაგასხმევი. რა ნიბლატაო. ვაიმე. ნანგაორ. ვაიმე. ვიდავაციო, ვიდავ. რამდენი თამდენია? ვიდო. ვიდორი. ოო. ამოგიქაჩავ, ნუ გაშენია შენ. პუი ხო? კლანზე მოგახსენებთ ალბათ ჩვენი გიორგი. ნუ, მაგ ჩემი კლანი შექმნილი და თუ რა თქმა უნდა გნებავ, შემოსვლა, შემოდით და გაგაწევნიანებთ ნუ კლანში. ძალიან არის კაი კლანია. და რა ვიცი, კარგი მოთამაშეები ყავს ასევე. თუ დაგვიმატებით ძალიან გაგვიხარდება. კიდე გვინდა ხოლმე კლანვარი მოვატყოთ, მაგრამ ჯერ იმდენი არ ვართ. რომ კლანვარი მოვატყოთ. კლანვარი 1-1. კლანთან. ბიჭო, ავეპე არის ხარი? ლამერი არქტიკული მამონტი. ლამერ არქტიკულ მამონტთან გვაქვს კლანი. ბ
ბიჭო მომისმინე. არ გიხარია ვეპები მეთქი? ბუ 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 ბუ. ძალიან გასართობია ეს იარაღი. დედ მეტად. აუ! ნებშია რომ იკემბერებს ის კიდე. 10-3. ეხლა როგორ უნდა გადამირჩები? ჰა? ვერ გადამირჩები. ნამდვილად? მე მეგონა რომ ასეს არ მოკვდებოდი. აიმე. ძალიან ცუდად ვისვრი. აღარ გამომდის. რატომღაც არ ვიცი რატომ. მაგრამ რატომღაც აღარ გამომდის გასროლა. ჰოუ, ჰედშოტ. კარგი, დაუწყოთ ნუ ახლა ნამდვილად. გართობის გარეშე დაუწყოთ. უი ხო, კიდევ ამ სერვერზე რაც მომწონს და რაც თქვენს მოგეწონება დარწმუნებული ვარ. აქ არის სხვადასხვა ზვანიები. თქვენ არც იცით რა ზვანიები გელოდებათ, ამიტომაც ითამაშეთ და გარკვიეთ ყველა ზვანია. არა! ნერვებს მიშლი მახარაძე. 12-3 რაღაც. ხექსმე დავაკელი ვიღაცას. მე 20 წელი. სადაა რო დგას? ო. თუ თქვენ არ გეცოდნევთ ადმინის კომანდები, ეს არაა პრობლემა. მე მომმართეთ ანგიოს და გასწავლით ჩვენ. არაფერი პრობლემა არ შეგექმნებათ. არავით არის. ვახოლ და თქვენ ღადამჭა. ვახ ვახ ვახ. ახვალინა. შენ და შენი ფლეშები რა. წინ მიწავიღე ხო ამ ფლეშები? მოკლედ ეს რო ფლეშები დაიწყებს. ბათუმში უნდა დავმალო. რა თქმა უნდა, ეგ ძალიან ძნელია. ვაიმე! შენ ხო საკუთარდას გაუფლეშე? მომეხსნა ყავ. შენ აგლო შენ. უისეს ხული ხაში ბიჭო. პულპაპი. პულპაპი ეჭირა. ისე მარტო სულობაა ხოლმე ზოგჯერ ჩვენთან. მაგრამ ზოგჯერ გატენილია ხალხით, ახლა რაღაცა მოუვიდას და სლიმს ამ პულპაპი და რა გადარჩი ორი ფეში მეჭირა. როიცოდ ფლეშები ძალიან სწრაფად ვიღებ. ადვილია. ნუ თუ გინდათ ასე ფლეშები ძალიან სწრაფად აღებო, მაგ ეგეც პრობლემა არა, მაგასაც გასწავლით კაცო. ვიღაცა 17 დავაკელი. ვაიმე! ვაიმე! კაგი ფლეშა ხო? ვიღაცას მოუკლაოდი. კაგი ფლეშა, კაგი ფლეშა. დაი, ვაუშვი, რატო იქცევ? კაგი ფლეშა. ლიმონ კაგესროლე და აბ ბიჭო, მომისმინე, როცა ფლეშ გესვი, ზურგი შეაციერა, ხო ხედავ რომ. დარწმუნებული ვარო, იცით რა თამაშია ეს კარტ მექანიკი? შემოგთავაზებ სიურპრიზ, გეტყვით როგორ უნდა გადმოიწეროთ ის უფასოდ. მოკვდი, რატო არ ყვდე? თუ იგექნებათ სურვილი. ვაიმე! არ მოხდა, არ მოხდა. შენი ბუპაპი ჩემი ვაფშე ვერ დამაკელი. აი ერთი. ვიცი, ვიცი, არ მოხდა. ვახ, ვახ. და ვერ დამაკლებ რო იცოდე რა. ო პაპი მიჭიროს ხლა ამჯერად. ახლა უყვეთ როგორ უნდა ამპერტაია სიკვდილი. მეც მაქფლეში. ორმოცხრამეტი. ხოლო და ხოლო. ნახე, ნახე, რატო არ გეკითხეთ რა. 15 ტყვით.
Gepitzevi ertisrola gaiqavi. E, vitsi, martsla ertisrola viqavi, magra atomgas ar gamogevida. Da magfrags gagifu. Uits, maints rom evgep. Magfrags gagifu cheb demunebi. Ici ar cudebit, o! Eram nenidat, ce-am? Ai, merti! Ertiga conda, dar ce mili? Ertiga calisita, ce-am? Ce-ametit, tot ce-ametit, ne-l-ne-la uca, ce-am? Ce-ametit, gea, tot ce-ametit, ce-am? O, ce-ametit, tot ce-ametit. Oah, bicio, hoi, ce-l-o, bici, ma plăși, rațuna ga uca, tot ce-ametit, ce-am? Quella isuri. Uite-mi-scan mirat sam. Aud. Ai ara ușor ca tu eros. Aue peac. Oime. Ui. Da, bodiș. Ta, bodiș ghihdiță. Am gerul, iar gata mi-l ceva. Rogo chans zan kargi biçia, imitoro zogi isetia ro shansi ara ro gavides serveridan to. Anu vana te. Oime. Rogor gamiche damierak man. Oime shen poi. Mizani gomaze. Au bul papuna mechiro se khvata gaganati. Vigalsas tavi gauxeni. Au, amasats utkhari da monsteras ra. Tomer ta uigale upeto. Shansi ara imena gargava tipi imena. Da bolos gavtikav. Nao. Iti rar mi va seba hai miskatsebs irakiam terroristebs iara tavi aq dakhreli tenian iara tavi aq dakhreli ei argi va seba marto advilat seba tavi advilat ah twini tai nahi ar mohta twini tai glokit ara nasia ara Mai sunt valori. Nu, nu mă ochuta. Liz. Drodă să te-ai situia în ceva mașină în plavadă. Drodă să te-ai situia în ceva mașină în plavadă. Oi, ori gădam cea. Oah! Danna ziua pire, tii. Rogurga! Modi, ha ce-am tuit bolo, Dani. Ui, erti. Kai modi ha chem tvit bolo Dani tiqos. Au, vigatsa rekaus. Io. Marto dana gaaket. Ara, ara ushos. Marto dana gaaket mil. Satkhar. Dano. A, dana modi. Satkhar. Dano. Masa eta, masa. Chance. Au, au, ara ushos. Kai. Chance yara. Au, ara ushos, ra. Au, moțsa, ra! Madi! Pușen ce-mi tot găutet. Madi. Pușen ce-mi tot găutet. Au, gacet, ți-am! Au!
მე რაც მიშლი სიფურია. არა უშო. ო. ო, მირე ყავს და მიჭე. არა უშო. Izvin daguatsa ra, chota khani mazianze vitamashobt me damakhro da daguatsa 2 tsuti da daguakurdi da shem. 1 2 3. Izvin. Ati bicho. Khala gaukikao. Ai izvin. Ai izvin. Itoshe. Ra, kake. Hop. Sago. Ar shemoushva. Shemoadu darkheveli makasi. Khau me gaukikao mere. ავეს მე მეღადავება თუ რა პონტია ხაიხა 15-9 მაცა ერთამ დაგვაცადეთ რა ერთამ მაზიანზე ვთამაშობ და ერთხელ მოუკლავ და დავრეკო 15-19-ზე ხაგი მაქ ასეთი შენ გაგანადგურებ მახარაძე მაგმაზიანსაც მოვი. დაჟი მაზიანი ვაყოფილიყო გაგანადგურებ მაიცა მის ჩამიმოვარ და მაუსი. ერთი წუთით აი ახლა მართლა იზვინი რა. სხვა გზა არ დამიტოვა. ტვინს გიჭამს? სხვა გზა არ დამიტოვა. აუ სხვა გზა არ დამიტოვა. სულაცი ხო ჩემო მეგობრებო და ჩვენ შემოგთავაზებთ კიდევ ახალ ვიდეოებს. ახლა